Hello Magazine, Georgia ყოველთვის გლამურული და ბრჭყვიალა ღონისძიებებით გამოირჩევა. ამჯერად თბილისის ზღვის იახტ კლუბში მდებარე კლუბ რესტორან ლაკოტესა და Hello's ერთობლივი წვეულება გაიმართა. აღნიშნულ ღონისძიებაზე ყველა ის ბრენდი იყო წარმოდგენილი, რომელიც თავის მოვლისთვის და ზაფხულის კომფორტულად გატარებისთვისაა საჭირო. Ჩვენ მივყოფებით დღეს ლეკოტეში, თბილისის ზღვის იახტ კლუბში, სადაც გვაქვს Hello Summer Fair-ი და წარმოგედით გვაქვს ყველა ის ბრენდი, რომელიც ესეთი საჭიროა, რომ ვიცოდეთ ზაფხულისთვის. აქ არის თავის მოვლის საშუალებები, ქართული დიზაინერის ბრენდები, შვედიერესი სანდლები, ბიჩვეარი, რომელიც ესე გვჭირდება ქალბატონებს, რომ გამოვიყურებოდეთ ზაფხულში მომხიბვლელების ზღვაზე, აუზე, თუ ნებისმიერ ადგილზე. Journal Hello Magazine Georgia-ს მკითხველი განებივრებულია სხვადასხვა მოდური და გლამურული PR კამპანიებით. ჩვენი გაყიდვების და მარკეტინგის დეპარტამენტი აქტიურად მუშაობს საერთაშორისო მაღალი ხარისხის ბრენდებთან, რომლებიც არიან საქართველოში წარმოდგენილნი. აღნიშნულ ღონისძიებაზე ქართული და ფრანგული კოსმეტიკური ბრენდები და ქართველი დიზაინერების მიერ შექმნილი პროდუქტი იყო წარმოდგენილი. სხვადასხვა ბრენდის წარმომადგენლები კი ყოველთვის დიდი სიამოვნებით ესწრებიან Hello Magazine Georgia-ს მიერ გამართულ გლამურულ ღონისძიებებს. ღონისძიებას მუსიკალურად DJ Anas Siu აფორმებდა. გართობასთან და დასვენებასთან ერთად იქ მყოფ სტუმრებს თავის მოვლის საშუალებების და საზაფხულო აქსესუარების შეძენა ადგილზევე შეეძლოთ. ძალიან მიყვარს Hello-ს მიერ მოწყობილი ყველა ღონისძიება, რომელიც გამოირჩევა ფანტასტიური გარემოთი. ეხა ვიმყოფებით ლაკოტეში, ჩვენიერი ამინდია, მინდა დენიმის სახელით წარმატება ვუსურო ჟურნალ Hello-ს და მის თანამშრომლებს. დღეს ჩვენ ვიმყოფებით არაჩვეულებრივ ლაკოტეში. Hello-ს ორგანიზებულია, როგორც ყოველთვის გლამურული, ბჭყვიალა საღამოა და როგორც ყოველთვის კობიც არის გლამურული, ჯანსაღი, ჯანმრთელი პროდუქტი. შინაგანად უნდა ვიყოთ დატენიანებულები, დატენიანებული კანი, ეს არის სილამაზე, ჯანმრთელობა, სიყვარული, ახალგაზრდობა. მივიღოთ მთელი ზაფხული კობი. ღონისძიებაზე მყოფმა კომპანიებმა სტუმრებს მაქსიმალური კომფორტი შეუქმნეს. ჯირი ალკომოწვეულ სტუმრებს კოქტეილებით გაუმასპინძლა. ლადუღემ მაკარონებისა და შუს პირამიდა შესთავაზა. GPC კი ღონისძიებაზე მზის სრული ასორტიმენტით წარსდგა და სტუმრებით დაასაჩუქრა. ექსკლუზიურად გეტყვით იმასაც, რომ წელს Hello-ს ჯგუფი სხვადასხვა კურორტული ზონების მონახულებას და შეფასებას აპირებს. მათთვის საუკეთესო ლოკაციებისა და ფესტივალების გაშუქებასთან ერთად ხალხს საქართველოში დასვენებისკენაც მოუწოდებს.